მოყვლელებიც თავად შეიწყალა რამდენიმე თვისი და სალომე ზურაბიშვილი, რომელიც აი ამ პოლიტიკური კრიზისის ფონზე დაკავებული არის ყოველდღიურად იმით, რომ ძვირად ღირებული ჭაღები შეიძინოს, ის ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ აი ეს ჯაჭვი და ეს ბოქლობი დაედოს მის შესასვლელს. ეს არის აბსოლუტურად კანონიერი. ჩვენ არ ვახდენთ ამ შემთხვევაში ბლოკირებას შესასვლელის, მითუმეტეს ორი შესასვლელი აქვს ამ ქალბატონის რეზიდენციას, გვინდა რომ კარებზე დაედოს ბოქლომი სიმბოლურად. ეს იმის ნიშნად, რომ მისი მომავალი არის ზუსტად ჯაჭვი და ბოქლომი. იმ შემთხვევაში თუ კი გააგრძელებს აი ასეთ პოლიტიკას. ცავიან კანონის ფარგლებში და ამბობენ, რომ სიმბოლურად მოხდება დაბოქლომება. თქვენ რატომ უკვდავთ მათ გამოხატავს თავს? აუხსენი, მე სამართლად დარღვევას აუხსენი, ეს არის დარღვევა 150 მილიონი არის. რომელი კანონი იღება? კონკრეტულად რა კანონი და ადმინისტრაციული სამართლად დარღვევა კოდექსის 150 მილიონი არის. ეს კოდექსი არ მაგთან ეხლა და რა იყო? ეს არის კულტურული მემკვიდრეობა და გარიგე. რომელი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი? ეს არის პოლიტიკური ინსტიტუტი არის ეს. პოლიტიკური ინსტიტუტი არის. მიმიშვი დაკიდე და გადავიხდი მაგჯარ იმას. პოლიტიკური ინსტიტუტი. სამართლად მიმიშვი და პოლიტიკური ინსტიტუტია, ბატონო. ჩარი მაუნდა დაგვიწერო. რატომ პოლიტიკური ინსტიტუტია? რომ მივიდა და გავბოქო. ხო, ნიგადა სამართალდა როჩაი. პოლიტიკური ინსტიტუტია რა? თქვენი გადაწყვეტილი. ნუ მეკვიდრეობის ძეგლი. ბატონო, ხო მშვიდობიანი. კულტურული მეკვიდრეობის ძეგლია. გავიგეთ, მაგრამ მიგვიშვი და დაგვიწერო ჯარი. ჯარი მეთვის გასაგები არის ასაკის ნაის. არ არის გასაგები. ავა გაიწიეთ ბატონო. ეს ეს ადგილს რა სიგნალი გავიგე. რა პროტესტ გამოხატა? რატომ რას გიკითხავ ვერ გავიგე? აგიხსნა გასაგება ჩამოგიყალიბა, ხო? რატომ ელაპარაკე? არ გელაპარაკებ ხარ, მორალ გიკითხავ. ამოხატე, არავინ არ გიშვა. არა, კარები არ მაქვს. არ გოჩ. აგიხსნა თუ ბევრჯერ და. ბევრჯერ. ეს არის პოლიტიკური. ო, ეს